ღარიბაშვილი საზოგადოებას გარანტიას აძლევს, რომ ტევე პირველში ძალით არავინ შეიჭრება. ეს პოლიტიკური განცხადება უცნაურად გამოიყურება, რადგან სულ სხვა უფლებები მიანიჭა სასამართლომ პროკურატურას. განჩინებაში წერია, რომ ამოღების მიზნით საგამოძიებო სამსახურს პროპორციული ძალის გამოყენების უფლება აქვს. ამიტომ ტელევიზიისთვის ღარიბაშვილის გარანტია არაფერს ნიშნავს. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა მართველი ძალის განცხადებების სიტუაციის მიხედვით იცვლება და ერთი და იმავე ლიდერის განცხადება ხშირად საკუთარ თავსაც ეწინააღმდეგება. Ketina Dibaidze, უფრო დეტალურად ხელისუფლებისა და მედიის ურთიერთობაზე. Ის ბოლოს ცნობილი გახდა ინფორმაცია, რომ ტევე პირველი საინფორმაციო სამსახურის უფროსი და გადაცემის წამყვანი ნოდარ მელაძე დავარებული არის საგამოძიებო უწყებაში. გამოკითხვაზე, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ სიცოცხლის ხელყოფის საქმესთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების ფარგლებში, ასევე ამფარული ჩანაწერების საქმესთან დაკავშირებით, ჯერჯერობით წინასწარ უცნობია, თუ რა შეკითხვები ექნებათ მასთან გამომძებლებს, თუმცა ამ შეკითხვებიდან გამომდინარე, ალბათ უფრო ცხადი იქნება ტევე პირველის წარმომადგენლების მხრიდან დასკვნების გაკეთება, თუ რა ინტერესი აქვს რეალურად პროკურატურას, რა მიმართულებით მიმდინარეობს გამოძიება და არის თუ არა მართლაც პროკურატურის მთავარი მიზანი ის, რომ გაარკვიოს ტევე პირველის წყარო და ის თუ რა გზით და ვის მიერ აღმოჩნდა საზოგადოების ინტერესის ყურადღების ცენტრში ეს სკანდალური ფარული ჩანაწერები. ტევე პირველზე გავაკეთებ კომენტარს შეიძლება. პროკურატურის განზრახვაზე დამატებითი ახსნა განმარტებების გაკეთება ირაკლი ღარიბაშვილმა თავად მოინდომა. პრემიერ-მინისტრი, რომელიც ტევე პირველის სკანდალური მასალების ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტია, ტელეკომპანიას დღეს საჯაროდ დაპირდა, რომ ძალის გამოყენებას მის წინააღმდეგ არავინ გეკმავს. ეს არის აბსურდი, არავითარი შეჭრა არ გეკმება მთავრობის მხრიდან. ეს მინდა შევახსენო ჩვენს ოპონენტებს, რომ ჩვენ დღეს ვართ 2021 წელს, ეს არის 2007 წელი, როცა მოხდა იმედის დარბევა და შეჭრა იმედში. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველაფერი ჩავტოვეთ და დავასრულეთ 2012 წელს. აქედან გამომდინარე, არავითარი საფუძველი პანიკის და განგაშის არ არსებობს. ეს პოლიტიკური განაცხადი ტელეკომპანიის ხელმძღვანელობისთვის ხელშეუხებლობის გარანტია არ არის, რადგან ძალაშია სასამართლოს განჩინება, სადაც ნათლად წერია, რომ საგამოძიებო უწყებას უფლება აქვს სასურველი მტკიცებულებების მოსაპოვებლად პროპორციული ძალა გამოიყენოს. 9 აპრილამდე მოქმედი არის თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინება, რომლის თანახმადაც პროკურატურას შეუძლია იძულებითი ღონისძიებები განახორციელოს. არა მხოლოდ ტევე პირველის შენობაში, იმდენად აბსტრაქტული ჩანაწერი არის, რომ მათთვის სასურველი მასალის ამოსაღებად განახორციელოს იძულებითი ღონისძიებები. ალბათ შესაძლოა იგულისხმებოდეს ჩემი სახლი, მაკაჩი ხლაძის სახლი. გადაცემის წამყვანისთვის პრემიერის დღევანდელი განცხადება, რომელმაც თავი დაზარალებულად გამოაცხადა, მორიგი დასტურია იმისა, რომ შოთაძის უწყების მთავარი მიზანი ტელეკომპანიის წყაროს დადგენა და არა ფარული მასალების შინაარსი. პრინციპში დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა წერტილი დაუსვა ყველაფერს, რომ არაფერი გამოძიებული არ იქნება. ტევე პირველის ინტერესების დამცველმა სადავო განჩინება დღეს სააპელაციო ინსტანციაში გაასაჩივრა. მიუხედავად იმისა, რომ მისი გასაჩივრების უფლებას პირველი ინსტანცია მხოლოდ აღსრულების, ანუ საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების შემდეგ აძლევს. ეს არის გამონაკლისის შემთხვევა, როდესაც ვერ დაელოდება ტელეკომპანია პირველი, როდის მოხდება განჩინების აღსრულება. ჩვენ კი ფიქრობთ, რომ ფიზიკურადაც ვერ მოხდება მისი აღსრულება. და ამიტომ მიმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაზე დაყრდნობით საერთო სასამართლოებს და უთხარით, რომ კონსტიტუციური უფლება ექვემდებარება სასამართლო წესის დაცვას და ის უნდა იყოს დაცვა, უნდა იყოს ეფექტიანი. თუ კი უკვე აღსრულდა განჩინება, ის ასდაკარგავს შემდგომ მისი გასაჩივრება. ტევე პირველის ირგვლივ განვითარებულ პროცესებს აქტიურად აკურდება დიპლომატიური კორპუსი. არხის ხელმძღვანელობა დღეს საელჩოების წარმომადგენლებს შეხვდა. მომხდა საგანგებო საჯარო განცხადებით ეხმაურება ამერიკის საელჩოს, რომელიც სახელმწიფო უწყებებს თავისუფალი ჟურნალისტიკის მთავარ პრინციპებს ახსენებს. სასამართლო სისტემა უნდა მუშაობდეს სამართლიანად და მიუკერძოებლად და არ უნდა იქნას ბოროტად გამოყენებული პოლიტიკური მიზნების მისაღწევად, შერჩევითი სამართლებრივი დევნის გზით. ამ განცხადების ერთ-ერთი ადრესატი თბილისის საქალაქო სასამართლო განმარტავს, რომ მოსამართლის ჩანაწერი იძულებით აღსრულებასთან დაკავშირებით სტანდარტული დათქმა. თუმცა სწორედ ეს მიდგომაა პრობლემური უფლებადამცველებისთვის, რომლებიც სასამართლოს კანონით გარანტირებულ მედიის პროფესიულ პრივილეგიებს ახსენებენ. სასამართლომ ამ შემთხვევაში იმოქმედა ყოველგვარი საფუძვლის გარეშე პირიქით, მან ამ გადაწყვეტილებით დაარღვია როგორც საქართველოს მოქმედი კანონმდებლობა, კონსტიტუცია, ასევე ევროსასამართლოს პრაქტიკა, რომელიც პირდაპირ მიუთითებს, რომ მსგავსი გადაწყვეტილება დაუშვებელია, რადგან ის უქმნის სერიოზულ რისკებს მედიის თავისუფლებას.
TV პირველი შეთავაზებას, რომ მზადარის გამოძიებას ფარული მასალები გადასცეს TV პირველი ძალაში ტოვებს. წყაროს მაიდენტიფიცირებელი ინფორმაციის გამჟღავნებაზე კი უარს ამბობს. ასეთი ინფორმაციის გაცემას არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსი არც გამოკითხვაზე გეკმავს. Formulam interviu chatera Amerikis sakhmtsipom divnis qopil tanashemtsestan David Kramertan romelis ekhmaureba TV pirlis irgliv gamitarebul protsesebs da is sakhmtsipa uqebebs akritikebs tavisufali medis shevitroebis gamo da aptkhilebs im zianis chesakheb rats amis gamo shesadzloa miadges kveqanas. It's hard to interpret. შეუძლებელია ეს ამბავი არ აღიქვა როგორც დამოუკიდებელ მედიაზე თავდასხმად. ეს ფაქტი შიშის საფუძველი უნდა იყოს ყველა დამოუკიდებელი მედია საშუალებისთვის საქართველოში, ასევე სამოქალაქო საზოგადოებისთვის. ეს არ უნდა ახარებდეს არც ხელისუფლებას და არც ოპოზიციას. ეს სასამართლოს ცუდი გადაწყვეტილებაა. ვფიქრობ, ქართული ოცნების წარმომადგენლებს უნდა ესმოდეთ, რომ დასავლეთში ეს ყველაფერი დადებითად არ აღიქმება. ინფორმაცია ჟონავს ყველგან, არა მხოლოდ საქართველოში, ხოლო იმ ადამიანებს, ვისაც ეს ეხება ხოლმე არ მოსწონთ, მაგრამ ეს მათ არ აძლევს იმის უფლებას, რომ სასამართლო და სხვა ორგანოები პოლიტიზებული გახადონ და მედია ორგანიზაციები ამოიღონ მიზანში. ეს არ უნდა იყოს მათი პასუხი. მეორე დღეა TV პირველის მხარდამჭერ სიმბოლურ აქციებს მართავენ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, ასევე სამოქალაქო აქტივისტები. დღეს მაგალითად ისინი შეიკრიბნენ პროკურატურასთან, სადაც მიმართეს შოთაძის უწყება. სიმბოლურად მათ მიიტანეს ნემსი და ძაფი იმის დასტურად, რომ მათი განცხადები თავისუფალი მედიის წინააღმდეგ იკერება. ეს საქმე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღის ბოლოს გახდა ცნობილი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პროკურატურაში დაბარებულია გამოკითხვაზე უკვე ნოდარ მელაძე და ასევე ის გამოკითხვაზეა დაბარებული შინაგან საქმეთა სამინისტროში სიცოცხლის ხელყოფის საქმესთან დაკავშირებით.